ფინანსთა სამინისტრო 1.600.000 ლარი. იუსტიციის სამინისტრო 1.500.000 ლარი. კულტურის სამინისტრო 1.100.000 ლარი. ეს მხოლოდ ნაწილია იმ ხარჯებისა, რომელსაც საჯარო მოხელეები დასვენების მიუხედავად ანაზღაურების სახით მაინც იღებენ. პირველიდან 10 იანვრის ჩათვლით ქვეყანაში უქმედღეებია გამოცხადებული. შესაბამისად, საჯარო უწყებებში დასაქმებული ათასობით ადამიანი არ მუშაობს. ამის მიუხედავად მილიონობით ლარი მათ ჯიბეში გარანტირებულად მაინც მიდის. არ არის სწორი და არ არის სამართლიანი და რაღაცა რუსული მეთოდია, იმიტომ რომ რუსეთშიც ანალოგიურად ესეთი 14-მდე დასვენება აქვთ ხოლმე როგორც წესი და რაღაცა მივექანებით მე მგონი საბჭოთა ქვეყანაში, რაც ძალიან სამწუხარო არის. 10 დღე მაინც რა ამბავია. ადრე ძველ დროში მქონდა, ნუ პირველი ორი ვთქვათ მორჩა, მე გავდიოდით, მუშაობდით ყველა. მეგარი მავნებლობა. დასასვენებლად არ არის საქმე პანდემიის შედეგისა შესაბამისად, მაგრამ რა ვქნათ? ვერა სერვიზო, თავრობა ესე წყვეტს. გრას ისვენებენ ვაფშე. ნატო ისვენ. საჯარო მოხელებზე დახარჯული ბიუჯეტის თანხა ფლანგვის დეტექტორმა დაითვალა. 9 სამინისტროს 26000 მოხელეზე უქმედღეების განმავლობაში 7 მილიონ ლარზე მეტი იხარჯება. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. ორგანიზაციის შესწავლილ უწყებებს შორის ვერ მოხვდნენ გომელაურისა და ბურჭულაძის სამინისტროები, მერიები, სიპებისა და აიპების თანამშრომლები, რომლებიც 10 დღის განმავლობაში ასევე ისვენებენ. სახელფასო ანაზღაურება კი მაინც ერიცხებათ. ჩვენ დავითვალეთ ხო 9 სამინისტროს თანამშრომლების ხარჯები, მაგრამ ამ სამინისტროების მიღმა არის მერია, საკრებულო, სიპები, აიპები, რომლებიც სამინისტროებში შედიან, ასევე მერიის დაქვემდებარების ქვეშ მყოფი სიპები და აიპები და ეს რეალურად არის, აი წარმოუდგენლად უფრო დიდი თანხა, უბრალოდ ეს არის ის მინიმუმი, რისი დაცვლაც ჩვენ რაღაცნაირად შევწელით. უქმედღეების დაწესების შესახებ გადაწყვეტილება საკოორდინაციო საბჭომ 22 დეკემბერს გამოაცხადა, თუმცა მთავრობის ადმინისტრაციაში არ განუმარტავთ არც მიზეზი და არც მიზნობრიობა, რას ემსახურებოდა 10-დღიანი უქმეები. ხელისუფლების ოპონენტები მიიჩნევენ, რომ საჯარო მოხელეებს დასვენების ფუფუნება ძიმის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის ფონზე ნამდვილად არ აქვთ. დღეს საქართველოს არ აქვს ის ფუფუნება, რომ საჯარო სექტორი 10 დღის განმავლობაში დაждდეს სახლში. ამ დასვენების პერიოდში საჯარო სექტორი ჩვეულებრივად გადაადგილდება სახელმწიფო მანქანებით, ხარჯავს სახელმწიფო ბენზინს და ზოგადად დასვენება სახელმწიფოს, ანუ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს საჯარო მოხელეების დასვენება გვიჯდება ძალიან ძვირია. გამოცხადებული რაღაც არ დადაგებით, ვარ ვიცი რა დავარქვა, ძალიან ძვირი უჯდება ქვეყანას, როგორც ვატყობ. და გაუგებარია საერთოდ, ანუ თუ აცხადებ რაღაც გარკვეულ პაუზას იღებ იმისათვის, რომ საჯარო მოხელეებმა არიან სამსახურში, მაშინ ამ ხელაფული რაში იხდება? საჯარო სამსახურში დასაქმებული ადამიანები ისვენებენ, თუმცა ამ პრივილეგიებით ვერ სარგებლობს კერძო ბიზნესი და გადასახადების გადამხდელი პირები. მესამე სექტორისთვის კი ეს გარემოება არასამართლიანია. ერთადერთი უწყება, რომელმაც უქმედღეების მიუხედავად დასვენებაზე უარი განაცხადა ომბუდსმენის აპარატია.